მომენტი, როდესაც პირბადეების დარება მოხსნეს. ვინ ვარ? ვაიმე, გული გამისკდა, ვერ ყოფილვარ. დამდე ესეც კიდე რა. ვიხარდა რომ გიდა ჩემს სახლში, გადი დროზე. აჰა. ა, ოი დედა, შენ ხარ? ვაიმე, არ უნდა ქახომე, რას მიხეთ ქამერე გულს? უფ. აუ წავედი მე გარეთ რა ვაფშე. აუ რა, საწავიდნენ ეს ბავშვები კიდე. ეხო მითხეს რომ გამოდიოდა. ეხა კიდე მე უნდა ვეძებო. დი არ მომახტე რა, ეს ვისი ძაღლია საერთოდ? ტვინი წაიღეს ამ ქუჩის ძაღლებმა კიდე იმენა. უნდა მოგვარენ მოგახტენ მაინც და მაინც. ა, უი ლაკი შენ ხარ? უი მე არ უნდა ვითხრა მერე. მე ვენსდეის ყურების შემდეგ. ვაა, ლუკა, როგორ ხარ, აშვები? ა, მას მე მგონი ლუკას რაღაც ჭირს. ლუკა, რა დაგებართა ბიჭო, რა იყო? არ ვიცი, ამ ბოლო დროს ხილვები დამეწყო. უეცრად მოდის და ელექტროშოკის თერაპიას გავს, მაგრამ სასიამოვნო წვის შეგზების გარეშე. რაიო? ვერ არის ეს რა. მას რატომ მიწერია ტესტში 9-იანი და არა 10-იანი? ვაიმე, ლუკა, 9-იანი მიიღეთ, რა დამიწერა? თქვენ ალბათ ის თვითმარქვია დედოფალი ფუტკარი გონიათ თავი, არა? საინტერესო ფაქტი გითხრათ ფუტკრებზე? როგორც კი ნექტარს მოაძრობენ კვდებიან. აუ ლუკა, ჩემმა დედა შვილმა ისე მაგარია სათამაშო მარჩუკა? აუ გინე გათხო, აჰა დაიჭირე. ფერებზე ალერგია მაქვს. ლუკა, რა ცეკო კი მარა ბიჭო, ეს აჭარულია. აჰა, ხო დაიწყო ფილმი, დაიწყო, დაიწყო. მე რა არის? ამ თორის პაპას მართლა ამხელა ტრაკი აქვს თუ ბალიშები აქვს ჩატენილი? ეს მეკითხე, მე საიდან ავიცოდე ბალიშები აქვს ჩატენილი თუ მართლა მართლა ტრაკი აქვს? ისეთი სისტრაფით ვიდიან ეხა მაგალითად, რომ მე მგონი ხიდიდან გადავარდებიან. თან ხიდი აქვს გასავლელი, გადავარდებიან ხიდიდან. და მე საიდან ავიცოდე კი მარა, მეც ეხლა ვუყურებ. აუ ესენი მართლა ამხელა შენობაზე არიან ნაცვლებით ფოტოშოპია? არ ვიცი ადამიანო, არ ვიცი. აუ კიდე ნეპარება. აუ ზოგში ხო ჩაარტყავს დანას? იმე არ ვიცი, მე ეხლა უყურებ ხო? ვაიმე, არა, სულ ამათ მე ისე შეხედეს ერთმანეთს, აი ქორწილი გარანტირებული. აუ მე შევა თან თოლის პაპას ტუჩები აქვს დაბერილი. არა! აუ ეხა შენი აზრით ეს კაცი რო სპაკაჩი ჩამჭარიყო, მეჯიძლები მოტყდებოდა თუ ნეკნები? მოკვდა! ისე ამ ციხეებში ტუალეტები აქვთ? ციხეებში როგორ არ იქნება ტუალეტები ციხე? გამომივიდა ესე ბლონდი, ხო, ბლონდი იძახე, ბლონდი კი არა საღებავია ეს. გეხოწები, მოკეტე რა, დამაცადე ფილმის ყურება. ხო ხედა უყურებ მე ეს, ჰე. აუ ეხლა ამ ბავშვმა რო შუა კლასში გააკუოს, რამდენს მიღადავე. აუ! მე ავატარის ყურების შემდეგ. და ბავშვო ხა გადავდივართ ახალი გაკუთილი სახსნაზე. ესიო უე ედეიამ. ვაიმე, ლუკა, მე მგონი შუა კლასში სიმღერა არ არის კარგი საქციელი, ხო? ნაუმასამოკუ. ლუკა! მე ვაი. ლუკა მეთქი! აი ლუკა, ეს რა არის? რატოდებ რა ქვია? მაგიდაზე ამჭიქებს. ხო შეგიძლია წახვიდე და გასაერთხებში ჩააგდო. ხაპუნტლიკა გონდლიალი ქფლიო. მეტი როდესაც თმები ახალი შეჭრილი გაქვს. ეს ბავშვო აღარ მოუწდები და გადავალ პირდაპირ ახალ გაკვეთილზე. როგორც უკვე იცით, იაკობ აღმაშენებელი ვერ ვისწორებ ამ ცალი ხელით. აუ ანი ტელეფონი დამიჭირე რა. ეს სიურად მოწიე. ცუდით ყველა ჩვენ. ეს გამო ხერხ უნდა დავისწროთ მე, რომ აქ ნორმალურად დავისწორდეს. რა ბაბია! ეს შენ ალანა დეიდა გიგლა. ვაიმე გიგლა! ვაიმე, მაინდა არ დახტობო ბიჭო. შავად რა, ჯერ არ გაასვენოთ რა, იმიტომ რომ ცდები მაგას გასასწორებენ.
აუ გაგვატარეთ რა თუ შეიძლება რა აი რამდენი ხანი ხა უნდა გელოდოთ კაცო ე ბიჭო გაგვატარეთ მეთქი არ გესმის არ გვატარებთ ხო მშობლები უცხოეთში აბა ადგა 7 საათი აღარ აპირებ ადგომა დღევანდელი დღის რუტინა ესე დავალაგე ესე იგი ხა ადგები დაიბან ხელპირს გამოიხეხა კბილებს დილი 7 საათსა და 15 წუთზე შეჭამ საუზმეს 3 საათსა და 45 წუთზე შეჭამ სადილს 9 საათსა და 15 წუთზე შეჭამ ვახშამს და 10 საათზე დაიძინე ვიცი არც ერთი წუთი არ გადააცდინო შემოხვალ სამზარეულოში დაждები შეჭამ ისე და ტელეფონი არ ნახო ხელშეღებულ თუ ჩამოგეთმევა ერთი კვირით და ამშობლები საქართველოში აბა მოგიდუღე და ეს სალათი დაგიჭერე შენ როგიყვარს ეგრე ჩაგიჭერე ზუსტად. აჰა. დიდი გამომართვი. ოღონდ ფიქრა და არ გადაისხაზე. ესე იგი ახლა ვარ სახლი და გასასვლელი. ვიცი რომ ძალიან გიყვარს კბილეულებები და სასუსნოები, განსაკუთრებით ღამის 3 საათზე. ხო და ამიტომაც კაფში დაგიტოვე სასუსნოები და რაღაც კაფეტები გიყიდე. ხო და ღამე გამოდი და რამდენი წინა ჭამე. რაღაც წავედი კოცნი. შესაძაც მასწავლებელს ამორჩევებული ყავ ხარ. აუ ეს ფილი ფილა მომეცი ეს აქ ის გაუგია საკონტროლო ტელეფონის ხელში აღება იცი რომ შენ ამით შენი მთელი ოჯახი და საგვარეულოში არ ხვინე ჰა და ამ საქმეს ეს გამო ჯოჯოხეთი ცენტრში დაიწუებ დრო ნახე უბრალო მაინტერესებს აბა გაიხედე გარშემო ვინმე შენ გადა აქვს ტელეფონი ხელში აღებული ეს პირდაპირ მდებარე გვერდები უნდა იყოს პროპორციული ვინმე შენს გარდა კევს ღეჭავს თუ არ გინდა სწავლა რაღაც მოდიხარ სკოლაში რა ქვია ადექი და იმუშავე მენაგვე და გაიტან თავს როგორმე თვითონ თქვენდე აუ ეხლა მომისმინეთ მას ჩემი გამოცხლებით მასწავლებლებს წლიურად აქვთ 24000 შემოსავალი და მენაგვეებს აქვთ 28000 და ყველა შემთხვევაში თქვენზე მეტი შემოსავალი მაინც მექნება მასწავლებლები წლის ბოლოს მას ის რამდენი ფურცელია სულ უნდა დავწერო? მე რა არის, რა გაგიკვირა, ძალიან მაინტერესებს. 500 ფურცელია მარტო დასაწერი, მეტი ხო არ არის. ოი, ხო და გვერდზე რო გიდევთ 600 ფურცლიანი წიგნი. მაგას წაიკითხავ და აქვე დამიწერთ არგუმენტირებულ ესეს. მას და ამ ყველაფრისთვის 40 წუთი გვაქვს რო? ოი, ხო პრინციპში მართალი ხარ შენც. 40 წუთი ძალიან ბევრია. ნახევარი საათი გაქვს დრო. აგით რამას 0.0001 წამში რო გავცე ყველა კითხვას პასუხი ნახევარ საათში მაინც ვერ დავწერ. უკვე 25 წუთი. მას 25 წუთში რა წიგნი დაწავიკითხო? 2 წელი 100-გვერდიანი წიგნი ვერ წამიკითხო? 20 წუთი. ოი ხო და ბავშვი ბახვი დავამატებ რაღაცას რო 2-ზე მეტი შეცდომის დაშვების უფლება არ გაქვთ. ვინც 2-ზე მეტი შეცდომას დაუშვებს კლასში კი არ ჩარჩება. მე-5 კლასში გადავა ავტომატურად. ой, ну, конечно, უკვე შეგიძლიათ ახვიდე მეორე სართულზე და უმეგობრდე მეხუთე კლასელებს. ხო, დავი, მაიც მომავალ წელს გატარება ერთად მოგიწევთ. დაიმე რასაცაცილო, როგორ გამეცინა? 15 წუთი. ой, აი, ზარის დროც მოვიდა. მოიც რა? აბა დროზე ჩამაბარე ტესტები. დრო ამ პაციენტის სახელი და გვარ თუ შეიძლება. მე რას მიყურბინა, რა გავს უთხარი? ლუკა წევილაშვილი. კარგი, და რა აწუხებ ჩვენ პაციენტს? თავი აწუხებს. ორი ტკივილები გაქვს, მაინც ზუსტად რო ვიცოდე. რომ იყურებ შენი თავი კი არა, მე რა ვიცი. ანუ აიც რას ვიძახე, აი წამოვლით ტკივილები გაქვს, თუ აიც თქოს რაღაცა გაჭერთ თავ. წამოვლით ტკივილებია. რამდენი ხანია ზუსტად რაც ეს ტკივილები დაგეწყოთ? ერთი კვირა. კარგი, თქვენი დაბადების თარიღიც რომ ითხრათ. უთხარი და მე ის მაინც უთხარი. 27 ოქტომბერი. წელს 2017. უკაცრავ თავისი ძაღლის დაბადების წელს აერიან. ლამდინი წლის ახალ ზენა ბიჭო. 23-ის გასაგებია. სოლარის 5 და 80-ის ქეშ ჭიხდი თუ ბარათით. აჰა. შემდეგი. მოიცეკა თუ რა შემდეგი? ჯერ დაგიბრუნებიათ რას ვიყიდე და. აჰა. შემდეგი. ეს გამიტარეთ თუ შეიძლება რა. ცელფაკი მართლა ძალიან კარგი არჩევანი როგორ მიყვარს. ესე იგი ამისაცღისი ფასი არის 2.75 თეთრი, მაგრამ დღეს გვაქვს 50%-იანი აქცია და აკლდება 35 თეთრი. თუ გინდათ რომ დაზოგოთ დამატებით 45 თეთრი, მომეცით ბარს გაგიტარებ და თქვენი პიაჟი ნომერი მიკარნახეთ, კარგი? აჰა.
ესე იგი ანგარიშზე გაქვთ 225 სმაილი, რაც გამოდის 25 თეთრი. ეს ეხლა გადმოგცემთ გათამაშების ბილეთებს და მოგივეთ ქეშბექი, რომლის გამოყენება სიარულჩატვით შეგეძლებათ. გიყვარვართ თუ კიდე ვართ? ჟავი მკიდი ხართ? თუ კიდე ვართ, მაგ შემთხვევაში თქვენ შეიძლება ზემატება 2 ლარი და ასევე თუ შეიძლება თქვენი ტრაკის გაშემოწირულობა რომ ითხრათ, თქვენ ნორმალულები თუ ხართ? რა ტრაკის გაშემოწირულობა? საფეთკის ყიდვა მინდა. ვა მე ბატონობა როგორ გავიგოთ, რომელი საფეთკი მოერგება თქვენ საჯდომს? ხონდა მას ვქნათ. იცი რა, ეს არის ახლა B18, თქვენ უფრო B15 გიჩანთ საჯდომი. ხო იცი რა, 408 ნომერში შეგძანი და იქ გაგიზომავენ საჯდომის გაშემოწირულობას. მე ხურის მოსახოთა ყიდულობ. ხურის მოსახოთა თუ გინდათ, ესე გააკლდება 20%, მაგრამ ქეშბეგი აღარ გიბრუნდებათ. ხო, თქვენი ცხრის გაშემოწირება მითხარით თუ შეიძლება? აუ! იება ლუკა. აბა რა ფიგურაა ეს? სამკუთხედი, რა ვიცი, რა უნდა იყოს? ამჯერა. აი ამჯერა რა გავაკეთო? მაშინ გამიმტკიცე რომ სამკუთხედია. მათემატიკა არის ზუსტი მეცნიერება და ყველაფერს აქვს დამამტკიცებელი საბუთი და დამიმტკიცე რომ სამკუთხედია. რავი, თვალებს თუ გაახერხებთ და დააკვირდებით, ნახავთ რომ სამი გვერდი აქვს და რავი. ვაიმე, არა შვილო, არა, რამდენჯერ ღა უნდა გასწავლო, ხა? იმისათვის რომ გავარკვიოთ რომ ეს არის ნამდვილად სამკუთხედი, დაგჭირდება ფორმულა. x1 უდრის მინუს b-ს პლუს თესვი d შეფარდებული 2a-ზე. ამი და პასუხით გამოდის 4 და 7 და წერტილი. აჰა, ეხა გაიგე? რატომ არის საკუთხედი? აუ! ე ბატონო, ქალო გეყოფა. გამარჯობა ბატონო დირექტორ, რა შეია საქმე? თქვენი შვილი გაკოთილზე არაფერს არ აკეთებს. ესე იგი, შუა გაკოთილზე ხან ვაშლს ამოიღებს ხოლმე და იწხებს ჭამას. მე რა ვიცი, ტელეფონზე ხებს ხოლმე და ვიღაცებს ვოისებს უხი. კიდე ქალო ლინკი. ა ბურთით იწხებს ხოლმე კიდე თამაშს. აი დღეს ვოვნები ბავშვო, ლუკა მეთქი, ესე იგი, თახეში გიჭიავს მეთქი და უფრო დრო ვაშლი. მეორე ხელში 6 ვაშლი მეთქი და რამდენი ვაშლი გეჭირება ორივე ხელში ერთად მეთქი და 4-იო ბავშვმა. თუ საფხულის ვაშლი იქნება, თახეში 2 ვაშლი დაეტება მაქსიმუმ. მეორე ხელშიც 2 და გამოვა 4. რა საერთოდ ბავშვს? იგი ეგ არის კამარა და მე გამომიქარა ფეხსაცმელი და გამარტყა ცხვირში და ცხვირი გამიტყდა. აბა ამ ხელა კეხი რო გედოთ. არ გახსოვს? თქვენ ვერ მიხვდეთ რომ წათრეული ყავი გაგეკეთებინათ პლასტიკური ოპერაცია. აგე ბაბი, საერთოდ მე ამ სკოლაში ფეხის მომგმელი აღარ ვარ. რა მე ამ სკოლას აღარ ფულს აღარ დავდონატებ და აღარ საჩუქრებს აღარ ვაჩუქებ რა. აბი ფული და საჩუქარი შეიძლება არ დაგიდონატებით არასდროს სკოლის. აუ გეხოთები, შეგიძლია ნახო დღეს რამდენი გადუცია გამოცხადებული? დღეს, ესე იგი, დღეს არის 80, ხო, 80. 80, რა 80, კი, მაგრამ რაღაცა გაქვს შეშლილი მაგ ტელეფონში. ეს ხო, რა გინდა, დღეს არის 80 დეგრის ფენჰაით. აი მე 26 გრადუსი. აჰა, რა 80 დეგრის ფარენჰაით. ხო, შეგიძლია ნორმალურად მითხრა. აუ, ისე შენ მაგერ დაიკელი, ხო? რამდენი კილო ხარ? აი ხა ვარ ზუსტად 120 ფაუნდი. 120? ვაფშე არ გეტყობა, ერთი 50 კილოს მაინც გავხარ. რა 50, 50 რო ვიყო, მაშინ ჩორჩხი ვიქნებოდი. მოიცა. 53 კილო. ხო შეგიძლია თქვა 53 კილო, რა 120 ფაუნდი? აი და ესე სიმაღლეში რამდენი ხარ? აა სიმაღლეში ესე იგი 1-2 კვირის წინ გავიზომე და ვიყავი 5.7 ნაბიჯი. აბა მომიყევი რა ხდება შენსკენ? ვიღაც მომეწონა ძალიან, მაგრამ რავი, გაიქცა, ვეღარ დავეწიე. მართლა სად? აი სადა კარფურში. ვიპოვე, სახელი გვარია ეს თეკლა კბილფხეხიაშვილი. ეს არის ხო? რა? რანაიეთ კი მართლაც, ესე გაკეთებული აქვს 4 აბორტი. ესე იგი არის 25 წლის, სწავლობდა 305 საჯარო სკოლაში, დამთავრებული აქვს უმაღლესი სამედიცინო უნივერსიტეტი, მაგრამ მუშაობს კარფურში დამლაგებლად. ვიპოვე მისი ინსტაგრამი და ფეისბუქ გვერდი. მიხედავები ხო? თმები ძალიან კაი თმები ქონდა. არიკია, სერიული მკვლელია, რომელიც ოდესღაც ოზურგეთში ცხოვრობდა, მან ერთი მთლიანი ოჯახი ამოწყვიტა, რის შედეგადაც მოუწია აქაც მოსახლება და გახდა ძებნილი. მას მოუწია თავისი მთლიანი ვინაობის შეცვლა, შეიცვალა თავისი სახელი და გვარი, შეიცვალა თავისი თმებიც. ადრე იყო იგი ნათელა ხარებაშვილი და ეხლა გახდა თეკლა კვილეფხეხიაშვილი. მისი საყვარელი ფილმი იყო ჰარი პოტერი, სანამ მისმა პატარა ნახევარ დამვითომდა ჰარი პოტერის მაგიური ჯოხი თვალები არ გამოითხარა. ეს საუკაცრავად. აი გამარჯობათ. ხო, შენ გაპარაკები. ეს არის საქართველოს მწერალთა პირველი კავშირი, რომელიც საუკუნეში შეიქმნა, აი იმდენი ლარი.
აუ 20 ლარი რა ამბავია, მე რომ მარტო იმდენი ლარი მაქვს, რომ საუკუნეში რუსეთის ხელმწიფემ ივანე ბრისხანე მეექვსემ დამოუკიდებელი სახელმწიფოები დაიპყრო მდინარე ვოლგა მოსკოვის სახელმწიფო საზღვრები აღმოაჩინა. ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ აი 16 ლარად მართლა არ შემიძლია, აი ვერ მოგცემთ მართლა. იცი რა მაინტერესებს, ანუ რამდენი ლარი გაქვთ ხელფასი? აი ამ ბანძ მომსახურებაში რამდენი ლარს გიხდიან? ანუ ჯერ ერთი თქვენი საქმე არ არის, მაგრამ მაინც გეტყვით. ანუ პირველი მსოფლიო ომის დასაწყისში ბოსნიის ქალაქ სარაევოში სერბთა ნაციონალისტმა სტუდენტმა გავრილო პრინცებმა ავსტრია-უნგრეთის იმპერიის ტახტის მემკვიდრე ერც ჰერცოგი ფრანგ ფედერნინდი რომელსაც მოკლა, აი იმდენი ლარი მაქვს ხელფასი. ანუ 1914 ლარი რა ამბავია? ანუ იცი რა, ცუდად არ მიიღოთ, მაგრამ საქართველოს და ქართველები ადამ ოლვერაუსის მოგზაურობის წიგნში ქვეყანაში დამზადებული ყოველ საპანე აბრეშუმისთვის ჩაჰი რამდენ რაიხსტალერსაც იღებდა, მაგდენ ლარსაც კი არ ემსახურებდა ხელფასად. და სარე თქვენი მენეჯერი სად არის? სად არის? უკაცრავად მომი რა ლამაზი ეა რა ნათელი მზეა იმიტომ რომ დღეს დრე აუ ლუკა, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ანუ ეს დღეს, რა ქვია, ჩემი სახელით ხმა და გავიწყდა. ოდის შეგ როგორ გამომჩა? ვაიმე, ცოტა სკლეროზი იმჭი. არა, უშავს კაცო ხდება ხოლმე, მე ძალიან ბევრი ჯერ მომსვლია. ამაზი დღეა. რანათელი მზეა. დღეს დაბადების დღეა, ანანოსი. რა ანანო ლუკა, ბიჭი ვარ. არა კაცო რა, არა შეკეთდო, ჩემ მეგობარ ანანოს ულოცავდი, დღეს არ დაბადების დღე და ხმოვანს უგდებდი. იმზეა, იმიტომ რომ ეს ნიკას დაბადების დღე. ეს ბავშვი გიორგი მქვია, გიორგი. ვაიმე კაცო, ნიკა გიორგი ერთია რა, მეშლება ხომ ეს ორი სახელები ძალიან გავს ერთმა. ხო წერი, სად ნიკა და სად გიორგი? როგორ არ გავს კაცო, ნიკა გიორგი? არა, მოიცა ნი ნ ნი ნიგი. ანუ აუ! ვარდი მე რა, მე და ჩემი მეგობრები მივიდივართ გარეთ. ხო წერი, რო ამოხალ, წითელი ხარია მომიყოლე. აი მე ხო, კაი წამოგიყვან. ალო ლუკა, ხო ეხა ვარ ხარების მოსაზრებნად სოფელში ჩამოსული. ხო და რავი, ამ ციტილ ხარს ვერ პოულობ და შავიან ყავისფერი ხარი რო წამოგიყვა. სოფელში ხო შენ დებილი ხარ ხარ. ციტილი ხარი, ანუ ციტილი რედ და ხარი ბული, რედ ბული მეთქი. აა რედ ბული, აუ გეთქვა თავიდანვე რა, საწამო მიყვანე. ურა, ეხა ქვიში ჩადო ხარი როგორ მინდა რა. ალო. ხო მშვიდობა, რა ხმებია, რა ხდება? ლუკა, ხო მოვედი ხავარ ჯადოქართან და ანუ ქვიშის უნდა იყოს ხო უეჭველი? ქვიშის ჯადოქარი, ანუ ქვიშა სენ და ჯადოქარი ვიჩ? სენდვიჩი მეთქი. ა როგორ მინდა ხა ცხელი ძაღლი? ვიღა რა საკეთებ? რა საკეთე და ძახვა ცხელებ? შენ ამის ხა ცხელი ძაღლი მინდაო? ძაღლი მე ცხელი, ანუ ჰოტ და ძაღლი დოგ, ჰოტ დოგი. მე აღარ შემიძლია ლუკა, მოგისმინე რა არის ლუკა ეს? ჰა? აი ვერცერთ ციფრს ვერ ვარჩევ შენ ნატერში ეხლა. მე 9 კლასელი ბავშვი ხარ და წერა არის, ან რანაირი კალიგრაფია გაქვს? რა წავიკითხო ადამიანს? ორიანი. წესივა წერას რო ისწავლი, მე დაგიწერ ნიშანს. აჰა, ესე იგი სპარალკების მუტანტს დავიწყეთ ხო უკვე? ესე იგი დისკრიმინატი უდრის b კვადრატს მინუს 400-ზე, x1 უდრის მინუს b პლუს p-ში და შეფარდებული 200-ზე, x2 უდრის მინუს b მინუს p-ში და შეფარდებული 200-ზე, x0 უდრის მინუს b შეფარდებული 200-ზე და y0 უდრის მინუს დისკრიმინატი შეფარდებული 4-ზე. აჰა, ესე იგი პარალელები ხო? სკოლის ექიმები ამერიკაში. გამარჯობა, შეიძლება? გამარჯობა, რა გვაწუხებს? არ ვიცი, ეს ბოლო რამდენიმე კვირა აი თავი მისკდება, რასაც ქვია. შეიძლება? აა, კი, კი. მეორე სტადიის ავთუსებიანი სიფსინე, რომელიც წასულია ტვინის სამწვერა განძიდველი და ცნობილ ნერვებს შორის, შესაძლო მაკილოზებელი სპონდილოანთრიტის, გავაკუდოსუნის მიდამოს ეპითელური სავალი და პოლინევრიტი. სასწრაფო ოპერაცია საჭირო, უკაცრავად უნდა გადაწყვიტოთ როლი. და სკოლის ექიმები საქართველოს. გამარჯობათ. გამარჯობათ, დიახ, რა გაწუხებთ. ბავშვი, აი თავი მткиვა ძალიან ეს ბო რამდენიმე კვირა. უჰ, ეგ არაფერი კაცო, უყურე ხა. ინდე ნახშირი. ეს ძალიან შულო და რამემ თუ შეგაწუხოს, აი მოდი და მიჩივ. აუ! იგი ლილემ შეუჭამა ნატოს კუჭმაჭი.
ბავშვებო, ამით ავტორს იმით თქმა უნდა, რომ ლილემ ნატოს კუჭმაჭი შეუჭამა. ხო? მოკლედ ვამძლებ კითხვას. ესე იგი, ლილემ შეუჭამა ნატოს კუჭმაჭი. ბავშვებო, ავტორს ამით რისი თქმა უნდა? კუჭმაჭი, ბავშვებო, კუჭმაჭით ავტორი გვეუბნება თავის გულის ტკივილს და ნოსტალგიას. კუჭმაჭი, ჭი ასოთი, ბავშვებო, ჭი ასოთი, ავტორი გვეუბნება როგორი ნატრება მას ბავშვობაში გატარებული დრო. თუ როგორ წველიდან ოდესღაც ერთად სოფელში ნატო და ლილე ძროხას და მათ შორის იმეოდა ის ძიმები, რომლის ძალი და თორი გული საბუდამოდ შეერთებოდა, მაგრამ მათ ამის არ ჯერ ლექსის ურეკავდა არ მასუხობს. არა უშავშა კიდე ცოტახანში დაურეკე. აუ ის ხო გახსოვთ 18 ფებრუარს ღიაკარის დღე როალტე უნივერსიტეტში და მივდივართ. აუ ერთი წუთი ღიაკარის დღე რას ნიშნავს? კარები ექნება დღე და სხვას ნიახში უნდა იჭდე, რას უნდა ნიშნავდეს? საჩუქრებიც ექნებაო როგორც გავიგე. აუ საჩუქრები ნამდვილად არ მიკვირს, ტექსში უნდა გიხარდეს ვალენტინობაზეც რო ფერი გაჩუქეს. ლექსუს ბებია გავხდო ცუდად და მაგიტო ვერ მიყიდა ვერაფერი. აუ კიდე ის რაში მიყიდა გოგოებო? ალტეში ღიაკარის დღეზე მამაჩემის მანქანით გაგიყვანო. აუ მამამის რაღაც ორკაციანი მანქანა ყავს, ალბათ მაგაში ვერ ჩავედებით ჩვენ. და კიდე ის მითხრა რომ შენ გარდა არასოდეს არავის არ შევხიდაო. ანესტესია მე მგონი რა გატყუებს შენეგ ბიჭი. როგორ ჩენი თქვი თეკ, შეგშურდა ალბათ მე რომ მანქანით მივდივარ ალტეში და შე რო ავტობუსით უნდა მოხვიდე. აუ შენ ვაფშე ვერ ხვდები ხო საით მიმყავს საუბარი? გუშინ წედა ლექსო და მთელი ღამე მომესიჯობდით. რას გწირდა? რას მომწერდა თქვენი აზრით? ისევ მიყვარხარო და ეგეთები. ისიც მითხრა რომ ანასტასია შევრუდი და არაფერი არ უთხრაო, მაგრამ მე მივხვდი რომ ძალიან ცუდი ადამიანი გამოჩნდებოდი და მაგიტო გეუბნები ახლაც. შენ თვითონ ნახე მესიჯები. მართლა მიწერილები აქვს. აუ როგორ მინდა რომ ჩემი ხელი დავახჩო ახლა ლექსო, მაგრამ ჯერ მიმახჩობ საკუთარი წრემლები. გუშინღამე წივილკივილით გავიღვიძე და მისი ძრო გამოცდაზე დავაგვიანე და მე რუბში კრიშიდან გადმოვარდი. აუ შენ რა დაგაგვიანდეს გამოცდაზე, მე მართლა უნდა გადმოხდე კრიშიდან, დიდი შენი არ გაცოცხლებს. აუ თან ახლა მარტში წება რეგისტრაცია უკვე ეროვნულებს და აზერა ვარ რა გავაკეთო. კიდე კაი ვალტეში მაინც დავდივარ და იგვეხმარებიან. აუ ისე მეცალტესი მეძე ვარ მაგაში, მაგრამ შენ როგორ მოხოლხომე მან დანესტესია, ლექსი რო ვიღარ მოგიყვანს მანქანით. ძალიან ცუდი ხომრობა გამომივიდა. იმ ქვეყნად მაინც დაასვენი ადამიანი. ალტენდი ავტობუსითაც მოვალ. მე კი მომასვენებ, მაგრამ ისეთი რომ ვიღაც ახალი იყოლება უკვე იქაც გაჩენილი. ვინმე ანგელოზი ვით კოკო. თან საშინელებებს ვამბობ. შენ ადგილას ცოტა ფრთხილად ვიქნებოდი თეკ. ცოტა თან შემოგვიწიალდეს ეგ შუტკები. მე ცოტათ ჯერ არაფერი შემომტრიალებია ქალბატონო. აუ გეგონოს, დანისპაძემ კაცი რა თქვი, ვიდეო გადამიღო და შემომტრიალების დროს წაიკეცი არ გახსოვს? კაი ხო მაგის გარდა ერთ წუთი შეყვარებული მირეკავს ხო ლუკა? დამშორდა? ვა მართლა შენი ყოფილი ცოცხალი მაინც ერთი ჩემი გარდაიცვალა და ხო განუცადე მაინც თავისებურად. ის გოგოებო მეკვრივად არ ვითვლები ხო? დე ესოთა რომ მოდიოდი ანასტასია იყო ბესეც კაში და ლუცოდა ბიჭებთან ერთად. რას ქვია ამარიკო ლუცვამ და მაღაზიაში ჩავაგზავნე? გადაიხედე თუკინდა ფანჯურიდან და ის სიმღერა ქონდათ კიდე ჩართული. ვოდკა პივა, ვოდკა პივა, პატკანეცკარ პარაციუა. ეგ მოვედი. ვოდკა პივა. მოგიტანე ეს გუშონიც. და რატოს ვავდი პივას ქალბატონო? აუ ნახევარი ბაკალი დავლიე მარტო. და ვაფშე ვინ გითხრა რომ პივას სწავდი? ბავშმა მითხრა. ამარიკო? აუ შენ ირეცე რო ახეთლამდე მიაღწიო გაიე? შპიონი ბავშვი. ვასო შარვალი ჩახადეს ანასტასია. რა მოხდაბა ვინ ჩახადა შარვალი? ვინ და აი იმ ბიჭმა იჭირო დგას? თქლა დაიმახსოვ ის ბიჭი სახეზე. აუ ძალიან გითხო მაგას მეცნობა სწავლდი რა 4 ფოტო გადაუგოგა ყველა მხრიდან. ვასო როგორ ჩახადა შარვალი? მე რა ვიცი, აბა თვალდახუჭული რამდენი ხანი გაძლებო და რო დავხუჭე ჩამხადა. წადი მიდი ბესეტკაში დასხედით თქვენ და თიკო რომ მოაქეთ გამოუშვით. და მეხმარე ძალა არ გვაწყენს. ისე ყველაფერი გავარკვია უკვე ამ ბიჭზე. ნინი ყიფშიც წყფილია. ერთი წლის წინ დაშორდნენ. ნინი ახლა ესპანეთში ცხოვრობს და მას კიდე ახალი შეყვარებული ყავს საბურთალოზე. ცნობათები უურო ხარ იმენა. შენ შეხედე წეღანი იმ ბავშვ შარვალი. ვა საქმის გასარჩევად მოვედით გოგოებო. საქმის გასარჩევად კი არა, ისეთი რაღაცები გავარკვია შენზე 15 წუთში. ლოცვა უნდა ქონდეს უკვე დაწყებული რომ Facebook-ში არ დაკიდო.
ვარა, ხობა მაინც რა გაიგი. თინა თიმბერიძე, ეკაცა ლოქვედა და ნადია დუბრინოვა. გეცნობა ხო ალბათ ეცახლები და გვარები. ვახჩი. პოლიციიდან ხარ თუ? არა, გდანის მესამედან. ეხლა წახვალ და იმ ბავშვებს უყიდი სნიკერსებს და იმენდენსებს და კიდე ურლუტს. თეკლა ხუთალიუ. დროზე! დია რაშვები. გამოდი გოგო ყავა დავლიოთ არ გინდა? კაი მიდი ხო. ვაიმე გეხვეწები ყავა გამოიყოლე რა, კი აღარა მაგ. მაგერი დაპატიჟება ძალიან. ყავაზე იპატიჟები და ყავა არა გაკ. ხელი მაქვს ამაგიეროთ. წაღმაც და ხელუკუღმაც. მერთუ ეს ცალადობრივი მეთოდები, როდის უნდა დასრულდეს? ინგა, გოგო აი მოვიტანე პირდაპირ მათოყარით და დაადგე. ლიაჯი და თქვენ აი ვანზე რომ მოვარდეთ ბავშვებს ბურთს, როდის უნდა მისცეთ? ბურთს ხვალმივცემ მომადიკო, დღეს თავიმდგება და კიდე ეხმაურებენ. ვასო ხვალ გამოდი სათამაშოდ, ხვალ მოგცემს ბურთს. ხო. ლია, აქეთ გამოდი აქ დავლიოთ რა, სამზარეულოში ცხელა ძალიან. ეს ძალიან კარგი ყავა, დედუბეში ვაფქვევინებ ხოლმე, იქ ძალიან კარგი ქალია. ოი, არა, მე ქვემოთ ვაფქვევინებ ხოლმე გოგო ჩვენთან მაღაზიაში, ხო? ომარიკო, რატო ფხაკუნობ კაცო სამზარეულოში, რა გინდა? დევი პოვე ყავა გქონია. ოი, გქონია. კიდე რა გომარიკო, იცი ინგას? ხელი, წაღმა და ხელი უკუღმა. ინგა გაიგეთ ეკლა ბურგენიძეს რა უჭორავია ჩემ კლასელ ნიკაზე? ნიკა რომელია? ანასტასია. დედა, უშნოდ რო შეყავდა ლესგინკას? ვაი, მე ეგრამ ნახე მთელი ჩემი ცხოვრება არ დამავიწყდება. ხო, მაგაზე იჭორავა. მთელი კლასი დაცინის თურმე. ხო, ჩვენ მშობლებმა იქვე დავცინეთ კაცო ბანკეტზე. თან დედამისი ხო არისო და თავისუფლად ვიცინოთ. აუ რა კაიო, ჩვენ დროულად გადავიწყეთ ბანკეტის ფული. რესტორნის მეპატრონე ეჩუბა თურმე მშობლებს დღეს. ვაიმე ბანკეტის ფული. გადარიცხვა დამავიწყდა გოგო, ვაიმე რა გავაკეთო ეხლა? დი იმ რესტორნის კაცსა რომ მიხვიდე და მიუტანო. ხო, აი ხალხი ვაჭორავ, ეხლა ვიღაც კაცთან მივიდა, ინგა ფულითო. დაიცა იქნება მოვიფიქრო რამე. უმარიკო რო გავყიდოთ? აუ რა მე უნდა გამყიდოთ? რეებს ლაპარაკობ ანასტასია, მაგის დროა ეხლა? მაგის თუ შესაფერისი დრო არის უდესაა ესე იგი? აჰა, თან შაბათი დღეა, საქართველოს ბანკის ანგარიშიც არა ქამკაც, რომელი საუკუნია ვერ გავიგე რა. აი მე ჩატში წერე მშობლები რომ მაგ რესტორნის მეპატრონეს მაინც და მაინც კარგი სიტყვები არ უთქვამს ჩვენზე. აუ მოვიფიქრე, საქართველოს მობილ ბანკს დაემატა ახალი ფუნქცია, ტელეფონის ნომრით გადაურიცხავს სხვა ადამიანს ფულს სხვა ბანკზე და იმავე დღეს მიიღებს ლინკით ფულს. მეორე დღემდე დალოდების გარეშეო. გეთქო გოგო, მე რე გაქამდე. დაიცა ხა დავურეკო იმ რესტორნის მეპატრონეს. როინი, აი. ალო ბატონო, როინ გამარჯობა. ერთ-ერთი მშობელი ვარ, მე გუშინ წირო გქონდა თქვენთან ბანკეტი რესტორანში. მაინც და მაინც კარგ სიტყვებს არ ამბობს. და თუ დაიხატე მართლა? მიღადავები? ხო, მხარზე დავიხატე. მაგიტო ვიყავი წასული ფალიაშვილზე. მეც დავიხატე დღეს მან დატუ. რაკენი? და შე რაკენი? კაი ხო, ბარიბარში ვართ. ეგრე მეც მინდა ახლა. აბა ეხა დაეტიე შენ მანდ? დედა, მაგ სტუდიაში აქვს საბავშვო კურსები, ძომარიკო, ბავშვებს ასწავლიან ტატუს ხატვას. მაინა? აუ მინდა. ხო და ხვალ რომ მოხვალო მარკოს ყველიდან წავიდეთ მანდ, გასწავლიან ყველაფერს. მე რა ვიცი, ცხენებს და 1000 რაღაცას ხატავ რეულში. ხო, თან მასწავლებელს შულ მოწონს ჩემი ნახატები, ორი ცალი კედელზე ჩამოკიდა. ხო და ეხლა დატუები ისწავლი. იცი რა შემოსავლიანი პროფესიაა ინგა? თან მაგ დაასწორებს. აუ რა მაგარია, რო ვისწავლი ჩემ კლასელებს დავახატავ ყველას. არავის არაფერს არ დაახატავ მომარიკო, ადრია ჯერ. თან ყველა შენ კლასელს არ მოუხდება კაცო ეგ. რაღაცნაირი კლასელები ყავს რა. ჩემზია ბებო სურეკავ. ბებო როგორ ახარ? კარგად. იცი მე დედამ რო უნდა მიმიყვანოს ტატუების ხატვაზე? ბებო. აუ ჯერ რაღაც ბრახონის ხმა იყო და ბებო ხმას აღარ იღებს.
გამოცდებით მოშორებული და შეგვიძლია რომ დავისვენოთ. Ну, беседкаში. Сенем გამოცდის ქულებს არ გავიგებ რა დამასვენებს. Საბლოში ვტრიალებ. А ты გადაცვლილებსია. Ты ვერ ჩააბარ დედაშენი მე მართლა გატრიალებ საფლავში. აუ არ ვიცი გოგოებური, აა რა საქამდე არ მისწავლე 18 წელი მე მგონი ეხლა მომინდა ერთიანად. ყველაფერი მინდა რომ ვისწავლო. აუ მე არა, ხوار გავთხოვდი მეთქი ვფიქრობ უკვე. ჟა. ეგოგო ძალიან მალე გათხოვდება. ჩემი სიტყვები დაიმახსოვრე. მართალი ყოფილია ინგა. არა, არაფერი. აუ ეს ნოვატორიო, ციფრული აკადემია. ძალიან მომწონს და მამაჩემმა კიდე სადაც გინდა იქ ისწავლეო. ხადაო, ნოვატორი ძალიან მაგარი აკადემია. იმენა ძირსკუბა. აუ ხო თან გრაფიკულ დიზაინს ესწავლიან და მე კიდე დიზაინის ნიჭი სულ მქონდა ბავშვობიდან. დაფხრეწილი მაიკი და ცაცალი ბოტა სტუდიოდიო ხომ ბავშვობაში მაგას დიზაინი არ ერქვა. სიდებილე ერქვა. აუ თქ შენ თუ ნოვატორში ისწავლე მართლა ძალიან მაგარი ფული გიქნება მომავალში. აუ ფული არც ახლა არ მაკლია ნამდვილად. აუ ის ლაიდოს დათი ხო არ გაგვდგებს უყიდი მაღაზიაში. თქვენ თვის. კი, ქართული შემაჯამებელში ერთი ქულა მივიღე. ვაიმე, რა ერთი ქულა, ომარიკო, რა დაწერე ეგეთი? ჩემოწერეს და მასწავლებელმა საერთოდ არ ქონდა გააზრებულიო. აცენილი იყავი ყველაფერსო. დედა ჩემი არა ალაპარაკო, თორე ვის რა ახლა თავის დროზე გაიგებო ასე უთხარი. დრეებს ლაპარაკო, არაფერი არ უთხრა კაცო. ისე რომ იცოდეთ ერთიანებს ბოლოდონის მოსწავლეებიც აღარ იღებენ. ხო ახლა ომარიკოს არა ჰუმანიტარული ტვინი, უფრო ტექნიკური. ხო აშკარა ტექნიკური ტვინი აქვს, ბრუნის მათემატიკას. ვაიმე, მომიტანე ერთი ომარიკო ეს შენი რვეული, რა დაწერე, აბა ვნახოთ. აჰა, თემა გავაკეთოთ სიკეთე. ამას რა დაუწერია? თუ სიკეთეს არ გავაკეთებთ, მოვკვდებით. რა იყოთ? სოფელში რო ცხოვრობდა რობერტიძია და თავის სახლის წინ თამაშს გვიშლი და ხომ მოკვდა? მე რეკ მაგის გამო კი არ მომკვდა რა ომარიკო, პრობლემები ქონდა კაცო ჯამრთელობის. ო დიალესე იყო. მაგლუ გიკი კაიხნის წინ გარდავიცვლებოდი. ომარიკო, შენ კიდე დაშილი ხარ დღეს, შეხვალ შენ თავში და ცხვის არ გამოყოფ მანდედან. იღებს ბიჭი ერთიანებს. აუ ეხლა შენ ცანაკეთებს იკეთეს. მართალია, ინგა ხო იცი რა მოყვება მაგას. აბა ეხლა ორივე თქვენ თქვენ ოთახებში? რეებს ამბობენ და იჯერებენ რა. ისტორიის გამოცდაც დავხიე მას, ბერძნული კოლონიზაცია შემკვდა. ხადაო, აუ დედა ჩემია საბერძნეთში და მკითხეთ თუ გინდა რაღაცები. აი მე ერთი წუთი თეკლა, ანასტასია ეგ ძალიან კარგია და სხვა საკითხები რაზე იყო? მეორე მსოფლიო მე ნახდათ მახსოვს მას, დანარჩენებსაც გავიხსენებ. აუ მეორე მსოფლიო ომი, მან ჩემი დიდი ბაბუა დაღუპული. უბრალოდ დაიკარგა და ვეღარ იპოვეს. შეიძლება რომ ცოცხალიც აჯერ არ ვიცით. დედა ანასტასია გამოხვედი უკვე, როგორ წერე? კარგად წერი ძაან, შესაძიყავ სირბილით რომ მოხვედი. აი მე დედა. სკოლის გვერდზე საცხობია და მარიკო მყავს კაცო, მან ლობიან საჭმევა აქვს და ეხაც მცხობელს დაუტოვე და გამოვიქეცი. ეხლა თიკოაში სული და მაგას ველოდები, მერე თეკლაში დის 3 საათზე. წადი თქვენ სახლში და საღამოს მოვალ და მოგიყვები. მოკლედ ახლა ვფიქრობ 3 საათზე რა შეიძლება მოვიდეს თეკლას ვარიანტში. აუ მას თბილისში ვიცი ძალიან მაგარი მკითხავი, ყავაზე ხედავს ყველაფერს, მაგას არ ეწავიდე. თიკ თვითონ საბერძნეთში რო წახვიდე და ორაკულს კითხო. მოიცადეთ ერთი წუთი, თუ საბერძნეთი მოვიდა ანასტასია შენ ვარიანტში ხო, თეკლა შენთან შეიძლება მოვიდეს ირანი, გადაიმეორე იცოდე ძალიან კარგად. კარგით მას, ირანი. ვინ ყავს ირანში? ი უყური რა მაგარი ძაღლი მოიყვანე ეზოდან. აუ მაგარი როჟა გაიჩითა ძაან. საიდან მოიყვანე ომარიკო? ხა არ გამაგიჟო კორპუსის ბინაში რა უნდა ძაღლს? აუ ოჩოში მოვიდა და მომეწონა, კუცაკიცინებდა. არ ვიცი მე სახლში ძაღლს ვერ გავაჩერებ, ეგ არის გამორიცხული და ჩაიყვანე ისე ბეზოში. აუ სახლში ვიდმე შეუნავე თამაშო. მერე ძაღლი რა საჭიროა ვერ გავიგე. აგერ შენიდა. ეთამაში ანასტასიას. შედარებებში ძალიან მაგარი ხარ, ხო შეი? აუ
ძაღლმა ბუნების ციგნი შემიჭამა. ძაღლი მაგრა გაწუთნილი და მაგიდო. შეიძლება ხარია ნიტა, დილით ლოგინში რო ჩაგიფსა. რა თქვი? Вообще არ იყო ჩემი ლოგინი სველი დილით. იმიტომ რომ სანამ შენ გაიღვიძებდი გაშრა. მეცი თათი თათი მომ. ხმა არ გავიგო თქვენი, ახლა ძაღლმა არ ინერვიულოს. ვაიმე ეკლესიაში ხარ და ცოტა ჩუმად რა. ყაყანია კაცო. ესე იგი ამრიგო შერო არ ყავდი ამ მამაოს, ვინ გაჩუმებ ამ ხალხს მე არ ვიცი. რა აქვს ამდენი სალაპარაკო. ადამიანი როგორც იქცება ტაძარში, ისეთივეა ოჯახში. ცხოიცი არა ინგა. გოგოებო რა ჭმეტო. გოგოებო, მე სანთლე ქალთან ვიყავი ეხლა და ასე ამბობენ რომ ლალი ხაჩიძე გაუგდი ამრევლიდან მამაოსო. რას ამბობ გოგო? გააგდო ხო? სუსტად ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. შენ რა იცოდეთ ამრიგო ეხა ნუ გამაკიშე რა. რას ქვია არ ვიცოდი ინგა, იმ დღეს ზიარებაზე იყო მოსული. ხო და რომ მიიტანა თურმე პირი ამ ღვინის საზიარებელ გოვსთან მოუბრუნებია მამაოს მოუნანიებელი ცოდვები გაქო. მართალი ყოფილა ესე იგი მესანთლე ქალი, იმიტომ არ არის დღეს ლალი წირვაზე. კი ბატონო, გაგდებულია მრევლიდან. დედა ჩუმად იყავით, კაცო, ეკლესიაში ხართ რა. ლევანი. ისე ჩემ გოგოს მინდა რომ უთხრაია რომ ცოტა-ცოტა ეკლესიაში რა წაადგება. დედა ეგმეც უნდა მეთქვა ინგა, გაისათხოვ აბარებ შენი გოგო, ხო და წარმატების ლოცვები წაიკითხოს ხოლმე მამაოც დაუწერს. ესე იგი ვიღაცა ვერ გაჩუმდა რა. დედა, თამრიკო მამაოა ეგ. ტატუ გავიკეთე, ინგა მარიცის უგუნდ. ანუ სამზემლოსთვის შავი კაბა დამჭირდება. ინგა აკკუცავს. ო ძალიან მომეწონა ეს და მაგდენი ვეღარ ვიფიქრე. თან ძალიან მაგათ ხატავენ იგინი, სადაც მე გავიკეთე. გოგო, ვისთან გაიკეთე? აუ ეხლა მეც მომინდა. ტატუ სტუდია როა ზონა. ფალიაშვილის 36-ში. პროსტა რამდენი მე არიან მან და მე ლუკასთან დავიხატე. ამ მткиვნე ოლე არიყო, ასე მგონია რომ ვერ გავუძლებ. აუ მეც ეგრე მეგონა და იმენა ვერაფერი ვერ ვიგზენი. თან ისეთი ლამაზი სტუდია იყო, არტობა. სტუდია კი არა გოგო, ინგას როგორ უნდა უთხრა ეხლა ეგ? აუ მომკლავს ხო? თან ვერ დავმალავ იმენა მაჯაზე დავიხატე. გოგო, ბენდენა რა შემოეხვიო? რა ბენდენა გოგო, თეკლა ბურგენიძე კი არ ვარ. აუ მაპატი თეკრა ძალიან განერვიულებული ვარ. შუწავეთ სახში იმენა პირდაპირ ვეთქვი ყველაფერს. ინგა ხოიც ახალგაზრდა თაობას ყველაფერი ესმის, შენც გაგიგებს. აი მოვიდა ანასტასიაც. ანასტასია დაჯექი მოდი, რაღაც უნდა გითხრა. მეც უნდა გითხრა რაღაცა. დაიცადე ჯერმე მათქმევინა, თორე გამისკდება გული. მოკლედ ტატუ გავიკეთე. აუ კი სკოლაში არ ვარ, აღარ მინდა რა. და რატო ვითომ? რა მოხდა ეგეთი? ეხლა რო გვაგზე იმი, ორ კვირაში ხის როლი მომცა მასწავლებელმა. უნდა იდგე მარტოვო. აუ ძალიან მაგარი მასწავლებელი იყო შენ. საახალწლოდ ბალახის როლი მოგცა, ეხლა ხის. ვიზრდებით. როგორ კაცო, ერთი ლექსიც არ მოგცაზე იმისთვის? არაფერი არ უნდა თქვა, ხები არ ლაპარაკობენო. მე ვლაპარაკობ სამაგიეროდ. მომიტანე მიდი ნომრების წიგნი რომ მიდევს, მან მიწერია მაქალ ბატონის ნომერი. რა თავხედობაა ხედავ? აჰა, გამომარჩვი. სად არის ერთის ნომერი? ხო, აი. რატომ ასწავლებელო გამარჯობათ, ინგა ვარ მე, ომარიკოს მშობელი. ესე იგი, ისეთი გულდაწყვეტილი და გაუბედურებულია ბავში, რომ სკოლაში აღარ მიდის, იარულიო გამომიცხადა და რასაქციელია ეს, რაც მე თქვენზე მაქვს პატივი რაცემი, როგორ ერთი ლექს არ იმსახურებ და ჩემი ბავში რომ მიკეცათ ზეიმისთვის, მაგრამ სანამ თქვენაირი მასწავლებლები არიან სკოლაში, მანამ არ გვეშვდება ჩვენ არაფერი. გწხვენოდეთ. რა იყო რა სახე გაქ? სხვაგან მოვხვდი. აუ ერთი კალბასი კიდე რო ავიღო ახოთნიჩი. აიღე ხო ოღონდ მალე შეჭამე. ვაიმე მარშრუტკაზე რო დავაგვიანოთ, აი ჯოჯოხეც მოვაწყობ ავტოსადგურზე რა. აუ სოფელში ღორი რატო უნდა დაკლან? იმიტომ რომ ეგ ღორი იყო კრიმინალი.
მეზობლის კეთემი მოკლე განზრახ. ნიტა რა გიჟებდება აშს რა. რატო კლავენ ნომარიკო და გავერთობით დროს ვატარებთ და ვიქეიფებთ. ტაქსი მოვიდა მე მგონი და წავედით. მიკროავტობუსი გადის ავტოსადგურნიგის ტერიტორიიდან. ჩოხატაური ოზურგეთი, ზესტაფონი ქუთაისი, ბათუმი ქობულეთი. აუილა პარაკოპს. მარშრუტკების გამომცხადებელი ქალია ეგ. სადაც ისე ქალი? არის ცეცის. ცეცეში. აბა გადავიხადოთ მგზავრობის? დიახ, აი აიღეთ ჩვენი სამი მგზავრის. ვა, როგორ მოხდა რომ სამივე სიგადა იხადე? შაშენ ბარგის ჩანთაში რო ყავდა ბავში ჩედენილი. აბა წავედით. ომარიკო მანდებს პარკები და გული თვაგერება იცოდე.